Ურის რეგიონში მოსული უხვინალეკის გამო ადიდებულია მდინარეების კალაპოტები, ჩამოწოლილია მეწყერი, დაზიანებულია საცხოვრებელი სახლები, ხიდები და სოფლებთან დამაკავშირებელი გზები. სტიქიის ზონაში მობილიზებულია შინაგან საქმეთა სამინისტროს საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის 200-მდე მეხანძრე მაშველი. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, ამ ეტაპზე მაშველების მიერ გადარჩენილი და უსაფრთხო ადგილზე გადაყვანილია 11 მოქალაქე, მათ შორის არიან მცირეწლოვნები და არასრულწლოვნები. მაშველების მიერ მდინარე სუფსიდან ამოყვანილია უცხო ქვეყნის მოქალაქე, სოფელი ჯუმათიდან და მეწყრილი ტერიტორიიდან გამოყვანილია ერთი მოქალაქე, ხოლო სოფელი სუფსიდან 9 მოქალაქე, რომელთაგან 7 ბავშვია. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, ძებნის ღონისძიების ფარგლებში ნაპოვნია 2 ცხედარი, ხოლო ერთი პირის მიმართ გრძელდება სამაშველო ღონისძიება. უხმა ნალექმა პრობლემები გამოიწვია ქობულეთშიც. ძლიერი წვიმის შედეგად მდინარე აჭვადიდდა და დაიტბორა ქალაქის რამდენიმე ქუჩა, საცხოვრებელი სახლები და აგრარული ბაზრის ტერიტორია.